მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქალბატონებო და ბატონებო. ჩვენ ვიმყოფებით ფესტივალი საჩუქარის საზეიმო გახსნაზე. ვიმყოფებით საოცარ, მართლა გასაოცარ სივრცეში, ვინერიაში. მართლა ძალიან საზეიმო განწყობაა. დღეს გპირდებით უამრავ საინტერესო სურპრიზებს და იყავით ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა მივულოცო ყველა თეატრის მოყვარულს, იმიტომ რომ დღეიდან ერთთვიანი თეატრალური ზეიმი პირდაპირ გადაუჭარბებლად შემიძლია ვთქვა იწყება თბილისში. პირველად ფესტივალის ფოკუსში იქნება ნორვეგია, ქვეყანა გამორჩეული ზღაპრული ბუნებით და ძალიან საინტერესო და ძველი კულტურით, მაყურებელი არ მოაკლდება არც ერთ ღონისძიებას. მინდა უთხრა ცალკე ფესტივალს გივდს დიდი მადლობა იმისთვის, რომ პროგრამა აწყობილი არის იმგვარად, რომ პრაქტიკულად ყველა ასაკის და ყველა გემოვნების მაყურებელზე არის გათვლილი. საერთოდ ძალიან დიდი მოვლენაა ასეთი ფესტივალი ჩვენ ცხოვრებაში, ნამდვილი კულტურული მოვლენა და ეს ძალიან სასიხარულოა, რა თქმა უნდა. ყოველთვის რაღაც ახალი გველის, რაღაცა სიურპრიზი შესანიშნავია. Yes, I'm very happy to attend the opening of this international festival of Georgia of arts. I think that Georgia is well known in the world as a country of artists, and I think that is a good idea to promote the artists at home and also overseas. I will say that we're very grateful that there is a Norwegian cultural focus this year, because we are both small countries, but both of our countries we have a very rich but different culture. We will see some very experimental performances, and this is basically what art is about. We need experiments to get something new, and we are very proud now that you have chosen Norway. ძალიან მიხარია, რომ ამ სპექტაკლს გავხსენით ფესტივალი, იმიტომ რომ ეს იყო ჯერჯერობით ძალიან უცხო, იმიტომ რომ ეს არის ნორვეგიული სკოლა, ეს არის ნორვეგიული თეატრი, მაგრამ ამავე დროს ეს არის არაჩვეულებრივი ნაზავი ფრანგულ, არაჩვეულებრივ მიმოდრამის მემკვიდრეობასთან და ამ ადამიანებმა აიღეს ყველაზე მთავარი მოტივი ალბათ მთელი თავისი ცხოვრება სამუშაოდ, რომ ესენი არიან პირველი პრიზის ლაურეატები მარსელ მარსოს და ჟაკ ლეკოკის დაწესებული პრემიის და არიან არაჩვეულებრივები.